Kartuli ოცნების დაკავებული წევრები ამ წუთებში წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებიან. Ოფიციალურად ბრალი მათთვის ჯერჯერობით არ წაუყენებიათ. Თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაკავებულები უკანონო გარიგებაში დაადანაშაულა და ამის დამადასტურებელი ოპერატიული მასალაც გაავრცელა. Ბრალდებას კატეგორიულად უარყოფენ ქართული ოცნების წარმომადგენლები და პოლიტიკური ნიშნის დევნაზე საუბრობენ. Kartuli ოცნების სამი წევრი საღამოს თითქმის ერთდროულად დააკავეს. Კონსერვატიული პარტიის წევრი მერაბ კაჭეხიძე საპატრულო პოლიციამ და სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმულმა პირებმა ქუჩაში აიყვანეს. ეროვნული ფორუმის წარმომადგენლებს თეიმურა შეყვაშვილსა და ტარიელ ქარდავას კი პოლიცია სახლში ესტუმრა. Იყო ზარი შემოვიდა ერთი სადღაც ჯერს ორი ბიჭი სამი ბიჭი მერე კიდე სულ საერთო ჯამში ერთი 8 ალბათ 10 ადამიანი განუცხადეს რომ დაკავებული ხარ ესე იგი რაღაცის გამო და ვერ გავიგეთ რის გამო ლაპარაკობდნენ კოალიციის წევრების დაკავების მიზეზი დღეს გახდა ცნობილი როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოპერატიული მასალა გამოაქვეყნა და ბრალდებულები უკანონო გარიგებაში დაადანაშაულა შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ვიდეო ჩანაწერში ნაჩვენებია კონსერვატიული პარტიის ხდომა სადაც ბრალდებული მერაბ კაჭეხიძე თანამშრომლებს პარტიის ანგარიშზე თანხის გადარიცხვის ინსტრუქციას აძლევს გამოძიება ჩანაწერის საფუძველზე აცხადებს რომ კოალიციის ხელთ არსებული ფული ათეულობით ფიზიკურ პირზე უნდა გადანაწილებულიყო რომლებიც საკუთარი სახელით პარტიისთვის შეწირულობას განახორციელებდნენ რაც სისხლის სამართლის 164 პრიმამუხლის დარღვევაა ეს მასალა გამოტანილია შინაგან საქმეთა სამინისტროს როგორც კიცებულება რაღაც დანაშაულის, როდესაც ეს არის ჩვეულებრივი ინსტრუქცია, რომელსაც კაჭახიძე უტარებს პარტიის წევრებს, რომ ზუსტად იქ მოხდეს ის თანხა, შემოწირული თანხა, რომელზეც არის ლაპარაკი. შესასის მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა კონსერვატიული პარტიის ერთ-ერთმა წევრმა ეკალომიამ ჩაწერა, თუმცა ეკალომიასთან გასაუბრება შეუძლებელი აღმოჩნდა მის პირად ნომერს პოლიციის თანამშრომელი პასუხობს. Алло. Алло, გამარჯობათ, ეკა მინდა თუ შეიძლება? ეკა ვეთაკილებარაკებად. თქვენ მიმწენდებით? მე პოლიციის თანამშრომელი ვარ. ვიდეო ჩანაწერში არჩენან დანარჩენი დაკავებულები ეროვნული ფორუმის წევრები თეიმურა შეყვაშვილი და ტარიელ ქარდავა. თუმცა შშს-ის გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეროვნულმა ფორუმმაც იმავე სახის გარიგებაში მიიღო მონაწილეობა, რაშიც კონსერვატიულმა პარტიამ. ვესაუბრე გამოძიებელს, ბრალს წაუყენებელ სავარაუდოდ ხვალ, დღეს აღარაფერი აღარ მოხდება. ამ დროისათვის ქართული ოცნების სამივე წევრი დაკავების დროებით იზოლატორში იმყოფება, ადვოკატების საქმის გასაჩივრებას გეკმავენ.